გამარჯობა მეგობრებო, საინტერესო დანას მასპინძლობთ. ჩებურკოვის სახელოსნო არის, რუსეთიდან არის ჩამოტანილი, ხელნაკეთიდან არის შეკვეთით დამზადებული. ფოლადი არის S-25-ი. წამეთ. საკისრებზე არის დანა, თუმცა მექანიკა ისეთი არ აქვს. ესეც პივოტი არ არის დაწებოზე დასმული. მაგას დავარეგულირებ და აი ლოკთაით 253-ზე დავსვავ. 222-ც ამაქვს, თუმცა ეს შედარებით სუსტი არის პივოტებისთვის, აი 253 უფრო მომწონს ხოლმე. სასტორზეც გაიტესტა და 4 კილოზე ცოტათი მეტია ჩვენა. ორი კილო. ოთხი კილო. და 204 და 300 იყოს. ოთხი კილო ესეთი ფოლადისათვის, ну, არ არის მისაღები, როცა ახალდანას ყიდულობ და თანხის დიდ ნაწილს ფოლადში იხდი, რომ გინდა რომ იმეთი სიამო და იმის რესურსი გამოიყენო, თუ რა თქმა უნდა სამუშაო მდგომარეობაში არის და კიდევ კარგა ხანს გაჭირს ეს და ეს ფოლადი. სამწუხაროდ ეს დანა არ გაიტესტება ჩვენთან თოგზე. საკოლექციო მდგომარეობაში არის, ახალი არის და ცოდო არის თოგზე ამის მუშაობა. ასევე არ ვიცი ვისი თერმოდამუშავებით არის ფოლადი. ეგეც საინტერესო არის, უდიდესი მნიშვნელობა აქვს ვინ არის თერაპისტი ფოლადის შემთხვევაში. სიგარეტის შემთხვევაში ნახოთ თუ უკლავდება. ну самушаом მდგომარეობაში არის, რა თქმა უნდა. ну რა ხელსახოც საერთოდ ვაჭრის. ხელსახოც ვერჭის, აი წვეტი ოდნავ კიდებს. კარგი, გადავლესოთ. გაილესა მეგობრებო, ჩებურკოვის სახელოსნოს დანა, ფოლადი S-25. ესეთი სიტუაცია გვაქვს, აი აქ თუ ხედავთ, აი პატარაზე შავათ არის რეკასოსთან. მანდ ქვა ოდნავ ახლოს მიდიოდა მან და აქეთ ამხარეს ბევრად უფრო მეტი ადგილი მქონდა. ნუ ეგრისი ბრალი არის ზუსტად არ ვიცი. შეიძლება ოდნავ ძალიან მიზერული სხვაობა არის. ახსიახლოს რატომო ვიდრე კასოსთან მაქსიმალურად დაბლაზე მინდა გრადუსი დამეწია, 34 გრადუსზე დავედი, მეტი დაბლა ვერ დავწია, უკვე აი ამ ადგილთან უკვე ახლოს ვიყავი და შევეხებოდი. საშუალება რომ ქონოდა ალბათ 38 გრადუსამდე დავწევდი. კიდევ რა არ გამომივიდა? აი აქ მანამდეც ესე იყო. ნუ პატარაზე ოდნავ, პატარაზე ოდნავ რეკურვასავით არის. ნუ თვალით შემუშნეველი მე ვამჩნევ ახლა. ოდნავ არის, იმიტომ რომ აქ საშუალება არ მქონდა ახლოს მოსულიყავი, მაშინ დანა ისე ძალიან უნდა დაატრიალო და წვეთთან უკვე სხვა გრადუსზე მოუწევს გადალესვა. ესე ვარჩი რომ ესე გამოსულიყო და აი აქეთ წვეთთან კიდევ ოდნავ შედარებით პატარა უდება ნალესი, ვიდრე აქეთ ამ ხარეს. არა, ნუ აქეთაც პატარა უდება. არა, ნორმალურია. ნორმალურია. ნუ кайხანი ვეწვალე ამ ადგილს, რომ აი გამეთანაბრებინა. ქვა ხო ახლა ერთ წერტილზე არ ლესავს. განიერი არის ქვა რა და წვეთთან რომ მიხვიდე, წვეთთან რომ ამუშავებ, ეს ადგილიც მუშაობს და აი ამ ადგილის გამოყვანა უკვე რთული არის ხოლმე. რა წვეთს გაუთანაბრებ, ეს შეიძლება გაიზარდოს, მაგის გასწორება რთული არის ხოლმე. საბოლოო ჯამში ნორმალური გამოვიდა. გავხსნათ და სიგასლესაც შევხედოთ. ну დიდი ხანია ახლა ესეთი, ცოტა სტრესული არის რა ახალიდან ეს გალესვათან ესეთი დონის, რომ აი მიკრონაკაწრიც რო არ გაუჩდეს. სხვა დანების შემთხვევაში უფრო თავისუფლად ლესავ ხოლმე. ნახმარი რო არის და ხმარებაში რო არის დანა უკვე იმაზე ისეთი დაძაბული არ ახარ.
აქ წეღან პივოტი ჩავასხი, პივოტი გავხსენი და ის ჩავაწვეთე და აი სინათლეზე რაღაცა მიჩნევასავით. ეს არის შარი ახალი დანების შემთხვევაში, მეგობრებო, მოდი ნაჭრით ვცადოთ. Ну, араფერი არ იქნება. Араფერი არ არის შორდება. ხელსა ხუთი ცოტა უხეშია და კი ბატონო. კაი, კიდე გასულთავდება კიდე უკეთესად მე რა. მოკლედ მექანიკა საკისრზე აი გამაგრდა. ძალიან კარგად იყო და რეგულირებული. ერთი ძამით. არა. მოდი უდნა მოუშვი. ინტერესო რატო გამაგრდა? თავისით არ მოიჭიჭებოდა, შეიძლება ტემპერატურის გამო. აი დავარეგულირებ დაგიბრუნდებით ძალიან როგორ გაგვეწელოს ვიდეო. ცოტათი შემაშინა, ძალიან იყო ჩამაგრებული. შეიძლება პივოტისთვის არც იყოს საჭირო ის ლურჯი ფერის. ძალიან იყო ჩამაგრებული. ანუ 222. ეს ძალიან თხელი არის, წყალწყალა არის. მე შედავთ, რომ წყალი ჩავიდა. კონე ნორმალურია.
ეგ არის, აღარ გადაუჭერ მეც, თორე წეღანაც თავარი გულზე და მე უფრო დაეჭირა, არ ვიცი რის ბრალი იყო. სიბასრე ვნახოთ. გალესვით დიდი ხნის წინ გაინესა, თუმცა ექსპერიმენტებს ვატარებ, რომ რაღაც შეურჩიო მაქსიმალურად ისეთი ქვა, რომ მაქსიმალური სიბასრე ავაღებინო და ნელა ჩამოუყევი უფრო და უფრო წმინდაზე. ნახოთ აბა. კილო 200 ნახოთ. არ ვეჭრის კილო 200 ვეჭრის. აბა კილო 400. აი კილო 400 ჭრის, არ სრიალებს. თუმცა არა, ოდნავ გაცდა. ოდნავ გაცდა. აბა კილო 500. აა კილო 500 არ დაჭირდა. ნუ, კილო 500 და კილო 400 შორის არის. სიგარეტი თავის თავად. ეს არ მომიჭრა სიგარეტი არასოდეს. ხელსახოცი. აი თითქოს სიგარეტის ეს 90-ი რომ ქონდა ისინი უკეთეს საჭირდა, მაგრამ აი ხელსახოცი შედავს. ხელსახოც ფერად უფრო უკლავდება. ჭრის, აშკარად ჭრის. აი რაც არის ეს არის, მეც ვერაფერს გავუკეთებ. ი ბატონო, მადლობა.